Შევთანხმდით, რომ ვითანამშრომლებთ არა მხოლოდ ბაზების გაცვლითა და შემუშავებით ინფრასტრუქტურის, რომ დასაქმდეს შეშემო პირი, არამედ ჩვენ შევმუშავოთ ისეთ საკანონმდებლო დონეს, რომელიც ხელს შეუწყობს შეშემო პირთა დასაქმებას. მოგეხსენებათ, რომ დღევანდელი შეშემო პირის დასაქმება არის მიბმული სოციალურ დახმარებაზე, ანუ თუ დასაქმებულია, აღარ გაბულობს სოციალურ დასაქმებას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აღნიშნულ კანონმდებლობაში არის ხარვაზი. ვფიქრობ, ამ პროექტის წარმატებით განხორციელება ხელს შეუწყობს ჩვენი ბენეფიციარების ადამიანური რესურსების მაქსიმალურ რეალიზაციასა და შესაბამისად მათ ეფექტური ინტეგრირება საზოგადოებაში. ჰქონდა შეხვედრები პროფესიული კოლეჯების ხელმძღვანელობასთან, რომ მათთან გადამზადებისათვის იყოს საჭირო ინფრასტრუქტურა შექმნილი, ასევე ჰქონდა მრავალ დამსაქმებელთან შეხვედრა და საბედნიეროდ მათ გამოთქვეს სურვილი რამდენიმე ასეთი პირი დაასაქმონ.